მარჯობა, ეთერში ამ თავარი 12-ზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაკაცნოთ. ბაჩვენოთ, ერთობა და ჩვენი ურყევი არჩევანი, ჩვენი მომავალი ევროკავშირში. ამ ლოზუნგით დღეს დედაქალაქში ევროპული მარში გაიმართება. დაშინების, ტერორისა და ფიზიკური ძალადობის მიუხედავად, ქართველი ხალხი დღეს ივანიშვილის ხელისუფლებას კიდევ ერთხელ გააგონებს საკუთარ ხმას და ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად ისევ ქუჩაში გამოვა. საღამოს 7 საათზე მსვლელობა 4 ლოკაციიდან დაიწყება. მარჯანიშვილის მოედანი, რესპუბლიკის მოედანი, 300 არაგველის მეტროს მიმდებარე ტერიტორია და წერეთლის გამზირზე მდებარე საგამოფენო სივრცე. ამ ადგილებიდან მოქალაქეები ფეხით დაიძრებიან და შეკრების საბოლოო წერტილი სიმბოლურად ევროპის მოედანი იქნება. დავით კობიძე აშუქებს დღევანდელ ევროპულ მარშს და ახლა პირდაპირ ეთერში მოგუყვება, როგორ ემზადებიან მოქალაქეები დღევანდელი საპროტესტო მსვლელობისთვის. მასშტაბური საპროტესტო დემონსტრაცია დღეს ზუსტად 7 საათზე დედაქალაქის 4 სხვადასხვა ლოკაციაზე დაიწყება. მარჯანიშვილის მოედანი, პირველი რესპუბლიკის მოედანი, 300 არაგველის მეტროს მიმდებარე ტერიტორია და ექსპო ჯორჯია, ეს არის ის 4 სხვადასხვა ლოკაცია, სადაც მოქალაქეები დღეს ისევ შეიკრიბებიან და ევროპული მარშით შემდგომ უკვე გადაინაცვლებენ ევროპის მოედნისკენ, სადაც კიდევ ერთხელ გააგონებენ ხელისუფლებას საკუთარ ხმას, ეტყვიან არას რუსულ კანონს და ყველა ერთხმად თანხმდება, რომ მიუხედავად იმ დაშინების მცდელობებისა, ფიზიკური ანგარიშწორებისა, რაცაც ბოლო დღეებში საზოგადოება ხედავს, მოქალაქეებს არ ეშინიათ და ისინი მაინც აპირებენ, რომ ქუჩაში გამოვიდნენ და მშვიდობიანი საპროტესტო აქციები გამართონ მანამ, სანამ ხელისუფლება არ გაიწვევს უკან კანონს, რომელზეც ყველა თანხმდება, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს დააზარალებს. დღეს აქციაზე, როგორც ცნობილია, იქნება ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის მოქალაქეები ჩამოვლენ რეგიონებიდანაც, აქციას დაესწრებიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რიგითი მოქალაქეები, ხელოვანები, სხვადასხვა სფეროში მომუშავე ადამიანები. ყველას სათქმელი არის ერთი, რომ ისინი ეუბნებიან კი ის ევროპას, არარუსულ კანონს და არაპირებენ დანებებას მანამ, სანამ ხელისუფლება არ გაიწვევს ანტისახელმწიფოებრივ რუსულ კანონს. უმნიშვნელოვანესია, რომ ყველას გვახსოვდეს, რომ დღევანდელ დღეს წყდება არამედ არა საქართველოს გზა ევროპისკენ, არამედ ზოგადად საქართველოს არსებობის გზა, საქართველოს თავისუფლების არსებობის გზა, ქართველი ერის თავისუფლების არსებობა წყდება ზოგადად. ძალიან მნიშვნელოვანი დღეებია საქართველოსთვის. აქ არ გვაქვს ბრძოლა მხოლოდ რუსული კანონის წინააღმდეგ და მთავრობის წინააღმდეგ, რომელიც სამწუხაროდ არასრულებს არანაირად ერის და ქვეყნის მომავლისთვის არანაირ დადებით მისიას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ვიყოთ დღეს ხვალ ზეგ ამ მოედანზე, შევიკრიბოთ და ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენი ერთობის და სიმრავლის არის ისიც, რომ სწორედ დასავლეთმა, ჩვენმა პარტნიორებმა, ჩვენმა ევროპელმა სახელმწიფოებმა, მეგობრებმა ყველამ დაინახოს, რომ ის ჩვენი ურყევი არჩევანი, ხშირად რომ ვაპელირებთ 80%-ზე მეტი საქართველოს მოქალაქეა, ვინც ვისი სურვილის არის სწორედ ევროპული მომავალი, ეს გამოჩნდეს უკვე ძალიან კაფიოდ. ახლა კიდე უფრო ეგზისტენციალურია მდგომარეობა ერთი წლის თავზე და მე ღრმად მწამს, რომ არც ერთი წუთით არ ვუშვებ იმას, რომ ეს საბოლოო ჯამში ჩვენ არ გავიმარჯვებთ ამ ბრძოლაში და საქართველო არ იქნება ნამდვილი, დემოკრატიული და თავისუფალი და ევროპული. საქართველოს გზა არის ევროპისკენ და სხვა გზა საქართველოს არ დარჩენია. აუცილებელია ყველა ადამიანის ჩართულობა. რა ფორმითაც შეუძლია, არ არის აუცილებელი, რომ რადიკალური გამონათქვამებით იყვნენ, მაგრამ ის, რომ დღეს საქართველოს არსებობა არ არსებობა ის საკითხი წდება, ეს უკვე ცხადი გახთ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იყოს აპროტესტებდეს უპრეცედენტო რაოდენობის ახალგაზრდა, რომელიც ამაში მონაწილეობას იღებს, და ყველამ უნდა უჭერდეთ მათ მხარს. მეგობრებო, ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ აქ და ახლა დგას საქართველოს გადარჩენა არ გადარჩენის საკითხი. ეგზისტენციალური გამოწვევის პრობლემის წინაშე ვდგავართ. ეს არის გასაზრებელი. ამასთანავე ვიღაცამ არ მახსოვს ვინ დაწერა Facebook-ზე, რომ მეგონა რომ ზუსტად ხა ვერ დავაციტირებ, მაგრამ მგონი ესეთი იყო შინაარსი, რომ მეგონა რომ ევროკავშირში შესვლისთვის ვიბრძოდით და თურმე ისე აღმოჩნდა რომ დამოუკიდებლობისთვის გვაქვს საბრძოლო. აი ამ რეალობის წინაშე ვდგავართ.
დღეს აქციაზე აუცილებლად ყველა უნდა გამოვიდეს, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი საქართველოს თავისუფლებისთვის მებრძოლთა მემკვიდრეობა, უნდა დავიცვათ სულხან საბას, სოლომონ დოდაშვილის, თერგდალეულების, ტიციან ტაბიძის, პაოლო იაშვილის, ზვიად გამსახურდიას, მერაბ კოსტავას ბრძოლა. წელ საქართველო პირველად ხვდება, აღნიშნავს ევროპის დღეს კანდიდატის სტატუსით და ევროპის დღის აღსანიშნე ღონისძიება ოფიციალურად გაიხსნა ზუსტად 9:00 საათის წინ ექსპო ჯორჯიაში. აქ არის ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ელჩები, არის ევროკავშირის ელჩი პავლ ჰერჩინსკის, რომელმაც უკვე გააკეთა მედიასთან კომენტარი და ისაუბრა იმაზე, რომ მაშინ როცა საქართველო არის ასე ახლო ევროპასთან საკუთარ ისტორიულ მიზანთან, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, იმ კანონის მიღება, რომელზეც ყველა საერთაშორისო პარტნიორი თანხმდება, რომ ხელშეუხლის ქვეყნის ევროინტეგრაციას, არის ნამდვილად საფრთხე ჩვენი ევროპული მომავლისთვის. ამიტომ მან კიდევ ერთხელ შეახსენა ხელისუფლებას, რომ ამ კანონის ინფორმით მიღება რაფორმითაც სურს ხელისუფლება იქნება დამაზიანებელი ჩვენი ევროპული გზისთვის. Very very warm welcome. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ევროპის დღეების ცერემონიაზე. ჩვენ გვინდა ეს დღეები ერთად აღვნიშნოთ, რადგან ვიცით, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა მხარს უჭერს ევროინტეგრაციას. ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს მთავრობასთან და ყველა ადამიანთან ერთად იმისთვის, რომ საქართველოს ევროკავშირის გაწევრიანების გზაზე წინსვლა გვქონდეს. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ყველა არსებული სირთულის მიუხედავად, რომელიც ახლა ნამდვილად არსებობს, ჩვენ მაინც მოვახერხებთ ნაბიჯების წინ გადადგმას. ეს არის მიზეზი, ის გამოც მსურს დღეს მოვერიდო ნეგატიურ საკითხებზე საუბარს. ვიმედოვნებ, მომავალ კვირებში მოიძებნება გზა, რომ გადაიჭრას უცხოური გავლენის გამჭრუალობის შესახებ კანონპროექტის საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც არაერთხელ განვაცხადეთ, რომ არ უნდა იქნას მიღებული. არ უნდა იქნას მიღებული მისი ამჟამინდელი ფორმით. და თუ მაინც ასე იქნება, ეს ძალიან სერიოზული დაბრკოლება გახდება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. საუკეთესო გამოსავალი იქნებოდა, რომ ეს კანონი გაწვეული იყოს და საერთოდ არ მიიღონ. ასეთი შესაძლებლობა არსებობს. ჩვენ ველოდებით ვენეციის კომისიის მოსაზრებას. გულწრფელად ვიმედოვნებ, რომ ეს კანონი საერთოდ არ იქნება მიღებული. ან თუ მიიღებენ, მაშინ ეს იქნება სრულიად განსხვავებული კანონი, რომელსაც საფუძვლად ვენეციის კომისიის დასკვნა დაედება. მზად ვართ ვიმუშაოთ ყველასთან, რომ ამჟამინდელი სახით ეს კანონი არ იქნას მიღებული, რადგან ამჟამინდელი სახით ის არ შეიცავს არც ევროკავშირის ნორმებს და არც ევროკავშირის ღირებულებებს. დღეს ყველას აზრი არის ერთიანი, რომ რუსული კანონის მიღება ქვეყნის ევროპულ მომავალს დააზარალებს. ამაზე თანხდება მთლიანი საზოგადოება, რიგითი მოქალაქეები, საზოგადოების თითქმის ყველა სფეროს წარმომადგენელი და საზოგადოებას ესმის საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებაც და გაფრთხილებაც, რომ თუ ამ კანონს მიიღებს ხელისუფლება, მაშინ ჩვენი ევროპული მომავალი დაზარალდება და საქართველო დაკარგავს თავის ისტორიულ შანსს გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ამიტომ დღეს ყველა ამ მიზნის დასაც თავად შეიკრიბება კიდევ ერთხელ ევროპის მოედანზე და განსაკუთრებით სიმბოლურია ეს დღეს, რადგან სწორედ ევროპის დღეს აღნიშნავს საქართველო და პირველად კანდიდატის სტატუსით. ამიტომ ყველა თანხმდება, რომ ახლა სწორედ მოქალაქეების მშვიდობიანი პროტესტით უნდა შეინარჩუნოს ჩვენმა ქვეყანამ საკუთარი ისტორიული შანსი და მიზანი, რომ გავხვდეთ საბოლოოდ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. მადლობა, დავით კობიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს ხელისუფლება სენატორების შემდეგ ამჯერად კონგრესმენები აფრთხილებენ. 29 ამერიკელი კანონმდებელი პრემიერ-მინისტრს ერთობლივი წერილით მიმართავს და პირდაპირ ამბობენ, რომ ოცნების კანონი 2012 წელს რუსეთში მიღებულ კანონმდებლობას გავს, რომელიც პუტინმა ოპოზიციის გასაქრობად გამოიყენა და რუსეთის საბჭოთა სტილის ავტორიტარიზმში დაბრუნებით დასრულდა. შესაბამისად, კონგრესმენები აფრთხილებენ ირაკლი კობახიძეს, რომ თუ ამ საზიანო კანონპროექტს ოცნება არ გაიწევს, საქართველოს მიმართ ამერიკის პოლიტიკის ფუნდამენტური გადახედვის ინიციატივას კონგრესის ორივე პალატის მხარდაჭერა ექნება. რას წერენ ამერიკელი კანონმდებლები და როგორია გამოხმაურებები თბილისში? ინი ბალანჩივაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. ასეთი მკაცრი გზავნილები კონგრესმენების მხრიდან ჩვენ ჯერ არ მოგვისმენია. ისინი მიმართავენ უმკაცრესი წერილით ირაკლი კობახიძეს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს, და მოითხოვენ, რომ რუსული კანონი არ იქნას დამტკიცებული და იყოს გაწვეული, ვინაიდან ეს ყველაფერი და ამ კანონის დამტკიცება შეაფერხებს როგორც ევროინტეგრაციის პროცესს, ასევე ეს აისახება საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე. კონგრესმენები ყურადღებას რამდენიმე მიმართულებით ამახვილებენ წერილში. ერთი პირდაპირ, ასე ამბობენ,
მან არის ის რომ 2012 წელს სწორედ მსგავსი კანონი დაამტკიცა პუტინმა რუსეთში და ამის შემდგომ ჩვენ ნახეთ როგორ განვითარდა პროცესები ოკუპანტ სახელმწიფოში ფაქტობრივად განსხვავებული მოსაზრება ოპოზიციური პარტიები არასამთავრობო ორგანიზაციების ხმა გააქ რომ პუტინმა ამ კანონის დაამტკიცების შემდგომ და კონგრესმენები ხაზს უსვამენ იმას რომ ჩვენ მსგავსი გზავნილები მოვისმინეთ ბიძინა ივანიშვილის მხრიდან როდესაც მან მიმართა საჯაროდ საზოგადოებას და მისი მხრიდან მოვისმინეთ მუქარა იმასთან დაკავშირებით რომ განსხვავებული და კრიტიკული მოსაზრება ქვეყანაში უბრალოდ აღარ იარსებებს გარდა ამისა კონგრესმენები ხაზს უსვამენ იმას რომ 2004 წელს ბელარუსის დემოკრატიის აქტი იქნა მიღებული ბელარუსთან მიმართებით ვინაიდან ქვეყანა დაადგა ავტორიტარიზმის გზას და ახლაც საქართველო თუ მიიღებს ამ კანონს და დაამტკიცებს სამივე მოსმენით რუსულ კანონს ამ შემთხვევაშიც შესაბამისი ზომები იქნება მიღებული შეიძლება ითქვას რომ ეს არის ბოლო გაფრთხილება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან კონგრესმენების მხრიდან და ისინი პირდაპირ ამბობენ იმას რომ კანონის დაამტკიცების შემდგომ უკვე იქნება ერთობლივი მოლაპარაკებები მათ შორის სენატორებთან ერთადაც და მათ მოუწევთ კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება რაც აისახება ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობებზე გადაწყვეტილებები მდგომარეობს იმაში რომ ისინი პირდაპირ საუბრობენ როგორც ფინანსური დახმარების შეწყვეტაზე ასევე მოსალოდნელ სანქციებზე კიცეთ მოუწოდებთ თქვენს მთავრობას გაიწვიოს ეს დამაზიანებელი კანონპროექტი და გააფართოს საქართველოსი დემოკრატია. გააძლიეროს კანონის უზენაესობა და პატივისცეს ადამიანის უფლებებს. უცხოელი აგენტების კანონპროექტის ცხადი პრეტექსტია კონტროლის გაძლიერება იმ პარტნიორებზე, რომლებიც ქართველ ხალხთან დეკადების განმავლობაში მუშაობდნენ და მხარს უჭერდნენ ტრანსატლანტიკურ ინტეგრაციას. უარყოფთ მოსაზრებას, რომ ეს კანონპროექტი შემუშავებულია შეერთებული შტატების კანონის მიხედვით. ეს კანონი პუტინმა და მისმა ავაზაკებმა გამოიყენეს ოპოზიციის გასაქრობად, რაც დასრულდა რუსეთის საბჭოთა სტილის ავტორიტარიზმში დაბრუნებით. ამ კანონის მიღება რუსეთის მავნე გავლენას გაზრდის საქართველოში. 29 აპრილს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა და ქართული ოცნების ამჟამინდელმა საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ დასჯის ოპოზიციას ხელისუფლებასა და ოპოზიციაში ყოფნისას ჩადენილი სავარაუდო დანაშაულისთვის. ბატონმა ივანიშვილმა ასევე მიუთითა, რომ შეერთებული შტატები და ჩვენი პარტნიორები ევროპაში ცდილობდნენ შეერყიათ საქართველოს სუვერენიტეტი. ვგმობთ ბატონი ივანიშვილის ამ შეურაცხმყოფელ და სასტიკ განცხადებებს. ჩვენთვის ცნობილია, რომ ათობით მომიტინგე, მათ შორის ამერიკელი მოქალაქეები გაიტაცეს ქუჩიდან და პოლიციამ სცემა მათ. გასულ კვირას სცემეს ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარესა და პარლამენტის წევრს. ხელისუფლება შეუძლია აირჩიოს, მოუსმენს ქართველი ხალხის ხმას თუ გააგრძელებს ბნელ გზას რუსული სტილის ავტორიტარიზმისკენ. ვაცხადებთ, რომ ამ უკანასკნელი გზის არჩევა გამოიწვევს შტატების მიერ ჩვენი ურთიერთობების ძირეულ გადაფასებას. თუ ამ საზიანო კანონპროექტს არ გაიწვევენ, შევუერთდებით სენატში ჩვენს კოლეგებს საქართველოს მიმართ შეერთებული შტატების პოლიტიკის ფუნდამენტური გადახედვის ინიციატივაში, მათ შორის შეერთებული შტატების ფინანსური დახმარების გადახედვის, სავიზო და ფინანსური სანქციების ჩათვლით იმ ადამიანებზე, ვისაც საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაზე პასუხისმგებლობა ეკისრება. მიუხედავად არაერთი გაფრთხილებისა და პირდაპირი მოწოდებისა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ქართული ოცნება უკანდახევას არაპირებს და მართვა გუნდში ყველაფრის ფასად აპირებენ რუსული კანონის სამივე მოსმენით დამტკიცებას დღეს მორიგჯერ განცხადება გააკეთა შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარემ კანონის სამივე მოსმენით იქნება დამტკიცებული ამბობს ის და შეიძლება ითქვას რომ პრეტენზიებს უყენებს ამერიკის შეერთებულ შტატებს ამბობს იმას რომ თანაბარი უნდა იყოს დამოკიდებულება საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ის მოითხოვს მაგალითად უვიზო მიმოსვლას და ვაჭრობის გაზრდას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და არიღებს არცეთ იმ კრიტიკას და პირდაპირ მოწოდებას რომელიც ჩვენ უკვე მოვისმინეთ კონგრესმენების მხრიდან ოპოზიციისთვის კი ეს განცხადება არის ბოლო გაფრთხილება ამის შემდგომ ისინი დარწმუნებულები არიან რომ არათუ განცხადება არამედ პირდაპირი ქმედებები იქნება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან ქმედებები ამერიკასა და საქართველოს შორის ურთიერთობების გადახედვაზე და მათ შორის ისინი დარწმუნებულები არიან იმაში, რომ ამას მოყვება კონკრეტული სანქციები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მისამართით და სანქცირდება ის 93 დეპუტატი, რომელმაც მხარი დაუჭირა რუსულ კანონს და ასევე დასანქცირდება ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი.
ყოველ დღე, ყოველ საჯარო გამოსვლისას ვცდილობთ, რომ რაიმენაირად შინაარსობრივ დისკუსიაში შემოვიყვანოთ, როგორც ოპოზიცია ქვეყნის შიგნით, ისე უცხოელი აქტორები. სამწუხაროდ თავიდანვე ამ კანონპროექტს დახვდა უბრალოდ ყრუ კედელი, მათ შორის უცხოელი აქტორების მხრიდან. საქართველოს პარლამენტი მიიღებს ამ კანონს მესამე მოსმენით. ზოგადად ბოლო პერიოდში ვატყობთ, რომ რაღაც ისეთი წარმოჩენა არის თითქოს საქართველოს სთავაზობენ ყველაფერს, იქნება ეს ევროკავშირი თუ ამერიკის შეერთებული შტატები, თითქოს საქართველო რაღაცებზე ამბობს უნდა. სინამდვილეში პირიქით უკვე წლებია მდგომარეობა არის პირიქით. ჩვენ დიდი ხანია სწორედ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობიდან გამომდინარე, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ვითხოვთ, რომ ვიყოთ თუკი ეს სტრატეგიული პარტნიორობა არის, იყოს თანაბარი დამოკიდებულება, ასე რომ ბურთი სრულად არის ჩვენი დასავლელი კოლეგების მხარეს. ჩვენ უკვე ოფიციალურად დავადექით ბელარუსის გზას, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი ამბობს, რომ თუ რუსული კანონი იქნება მიღებული, მოუწევს მიიღოს საქართველოს დემოკრატიის მხარდამჭერი აქტი. რას ნიშნავს ეს? ბიძინა ივანიშვილის, კობახიძის, გომელაურის რეჟიმის იმ წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ხელს აწერენ საქართველოს გასაბჭოების და დემოკრატიის გაუქმების მცდელობას. საკანონმდებლო დონეზე ამერიკის შეერთებული შტატების მიერ იქნებიან სანქცირებული, როგორც ფინანსურად, ასევე შეიზღუდება მათი გადაადგილება. ბოლო ზავნილი, ბოლო გაფრთხილება, მანამდე იყო სენატორების განცხადება, სენატის განცხადება, ეხა არის კონგრესმენების განცხადება და აქ ნათლა წერია, რომ თუ ეს კანონი არ იქნება გაწეული, სენატთან ერთად კონგრესი მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ამის შემდეგ ვარაუდობ, რომ განცხადებები აღარ იქნება, იქნება ქმედებები ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნების მიმართ. კაფეა ის, რომ კანონის მიღების შემთხვევაში არათუ დაზიანდება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, არამედ საუბარია მათ შორის სანქციებზე, სავიზო რეჟიმის დაწესებაზე, უშუალოდ პასუხისმგებელი პირების მისამართით და ყველაზე მძიმე არის აქ იმ შემთხვევაში საბიუჯეტო დაფინანსების გადახედვა, რაც დამაზიანებელი გავლენა იქნება ამას ჩვენ ჯარზე, თავდაცვიანობაზე, უსაფრთხოებაზე, ეკონომიკაზე, ჯანდაცვაზე. ორშაბათს უკვე საქართველოში სპეციალური ვიზიტით ჩამოდის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯიმ ობრაიენი და მას სავარაუდოდ ექნება მწვავე კრიტიკა და პირდაპირი გზავნილებით ჩამოდის, შეიძლება ითქვა, საქართველოს ხელისუფლების მისამართით. საუბარი შეეხება სავარაუდოდ რუსულ კანონს და მოსალოდნელ სანქციებს, თუმცა მიუხედავად იმისა, ჩვენ რა განცხადებებს გვესმის, რაც მოვისმინეთ მათ შორის კონგრესმენების მიერ გავრცელებული წერილით, რომელთაც ისინი მიმართავენ ირაკლი ბახიძე საქართველოს პრემიერ-მინისტრ, ქართული ოცნება არაპირებს უკან დახევას, ისინი აპირებენ, რომ ყველაფრის ფასად მიიღონ და დაამტკიცონ საკანონმდებლო ორგანოში რუსული კანონი. ოპოზიციის თქმით კი ეს ანგრევს, როგორც და შემაფერხებელი ფაქტორი იქნება როგორც ევროინტეგრაციის გზაზე, ასევე ანგრევს ამერიკის შეერთებულ შტატებთან 30-წლიან ურთიერთობებს, რაზეც პასუხისმგებლობა ეკისრება ბიძინა ივანიშვილის გუნდს. მადლობა, ნინი ბალანჩევაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ძალადობის, დაშინებისა და ტერორის მესამე დღე ოცნება საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ სადამსჯელო ოპერაციას განაგრძობს. გვიან ღამით თავისუფლების მოედნის ტერიტორიაზე პოლიციამ და სპეცდანიშნულების რაზმმა მოქალაქეს, რომელიც საკუთარ გზაზე გადაადგილდებოდა, ავტომობილში სასტიკად სცემეს. კადრებში ჩანს, რომ მას სამართალდამცავები ოჯახის თვალწინ გამეტებით ურტყამენ. ასევე პოლიციამ ამავე ტერიტორიაზე მოულოდნელად ანტირუსული აქციის მონაწილეების დაკავება დაიწყო. არსებული ინფორმაცია დაკავების ოპერაციაში სპეცრაზმიც მონაწილეობდა. პარალელურად გრძელდება პროევროპული დემონსტრაციების მონაწილეების ოჯახების ტერორი. რატი ამაღლობელი წერს, რომ გვიან ღამით სახლთან ჩასაფრება მოუწყვეს. საკუთარ მოქალაქეებზე ოცნების ანგარიშწორების ქრონიკა. ამჯერად ვინ გახდა ხელისუფლების სამიზნე, დეტალები იცის ირაკლი ბახტაძემ და ახლა ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. სი არის ნამდვილად ვრცელი იმ ადამიანების, რომლებიც ამჯერად ისევ ქართული ოცნების სადამსჯელო ოპერაციის სამიზნე გახდნენ. გუშინ გვიაღამით ერთ-ერთი მოქალაქე ირაკლი წიგნაძე, რომელიც ლეონუძის ქუჩაზე ავტომობილით გადაადგილდებოდა, სამართალდამცველებმა, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლებმა განსაკუთრებული სისასტიკით სცემეს. კადრები, რომლებიც თვითმხილველებმა გადაიღეს, კარგად ჩანს, თუ როგორ ურტყამს ერთ-ერთი პირი ირაკლი წიგნაძეს და როგორც ვრცელდება ინფორმაცია
მოქალაქე, რომელსაც ახლა თქვენ კაცში ხედავთ, არის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ერთ-ერთი დანაყოფის ხელმძღვანელი, რომლის დავალებას, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს, ირაკლი წიგნაძე არ დაემორჩილა. სწორედ ამიტომ დაიწყო დაპირისპირება სამართალდამცველებსა და მოქალაქეს შორის. მაყურებელს ვაჩვენებ ახლა ლეონიძის ქუჩას. ეს ქუჩა არის ცალმხრივი, აქ მხოლოდ ცალმხრივად შეიძლება მოძრაობა, თუმცა რატომღაც გუში განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის კუთვნილი ავტობუსით, რომელსაც გადაყავდა ასეულობით თანამშრომელი, მოძრაობდა გზის საპირისპირო. სწორედ ამ დროს დაიწყო დაპირისპირება ირაკლი წიგნაძესა და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებს შორის. კადრები, რომელსაც ახლა მაყურებელი უყურებს, ჩანს რამდენიმე ათეული სამართალდამცველი, რომელიც უსწორდება მოქალაქეს. ისინი მოუწოდებენ, რომ გადააყენოს მან ავტომობილი და ამის შემდგომ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს უ ცოტა ხნის წინ გაავრცელა განცხადება, სადაც უკითხულობთ, რომ მოქალაქე ირაკლი წიგნაძე იმყოფებოდა ალკოჰოლური თურობის ქვეშ, ის არ ემორჩილებოდა სამართალდამცველების მითითებებს და სწორედ ამიტომ დაიწყო გამოძიება. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ ფაქტზე უკვე დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმაც მოკვლევა. სავარაუდოდ დაიბარებენ ყველა იმ პირს გამოკითხვაზე, რომლებიც არიან ამ ამბის თვითმხილველები და არაერთი სამეთვალყურეო კამერა არის აქ დამონტაჟებული, არაერთი კადრი არსებობს, რომელიც მოქალაქეებმა გადაიღეს და პრინციპში ახლა სპეციალურ საგამოძიებო უწყებას იმ შემთხვევაში, თუ იქნება პოლიტიკური ნება ამ უწყების, შეუძლიათ მოახდინონ იმ პირის იდენტიფიცირება, რომელიც გუშინ განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა ირაკლი წიგნაძის მისამართით. გაცი ტელეფონი მიყვე. რატო? საჯარო სივრცეში გადაღების უფლება, რა გაცი ტელეფონი. ძალიან წყნარად ვარ, რა გაცი, რას მიყვირის? ვერ ყვირი ვარ. ტელეფონში ნურწყავ! ნურწყავ! ნურწყავ თქვენ! ნურწყავ ბიჭო! ე ბიჭო! შესაძაც სახში მივდიოდი, შევავჩლიე, რომ სპეცრაზმის ავტობუსი იყო გაჩერებული ლეონიძის ქუჩაზე მიმართულების საწინააღმდეგო მიმართულებით. მის წინ იყო მანქანა სამოქალაქო გაჩერებული და ყურადღება მიიქცია იმან, რომ პოლიციელები ყვიროდნენ, რომ დროზე ბიჭო გაწიე მანქანა და ესეთი საკმაოდ აგრესიული ფორმით. ჩავრთე კამერა, მიუახლოვდი, ამაზე ერთ-ერთმა ავტობუსის მძღოლმა პოლიციელმა დამიწყო ყვირილი, რომ კამერა შეინახე, მობილურ ჩაწიე. რაზეც პასუხი გავეცი, რომ საჯარო სივრცეში მაქვს გადაღების უფლება. ამაზე მოვიდა ერთ-ერთი სპეცრაზმის მეთაური, რომელიც შემდგომში უკვე ცემს მოქალაქეს. ზუსტად რამოდენიმე წამში სწორედ ეგ პოლიციელი უყვიროდა, რას გვიბედაო იმ მოქალაქეს და გამეტებით ცემდა. ამას შემკურე სხვა პოლიციელებმაც დაუწყეს ცემა და ნუ მოკლედ ცოტა ხანში მთელი სპეცრაზმის ავტობუსი დაიცალა, რომ გასწორებოდნენ ამ ახალგაზრდას. ქართული ოცნების მიერ დაქირავებულმა ეგრეთ წოდებულმა ზონდერდაჯგუფებებმა გუშინ გვიამღამითაც პირნათლად შეასრულეს ხელისუფლების მიერ გაცემული უკანონო დავალებები. ამჯერად ზონდერდაჯგუფებები რატი ამაღლობელის, ნიკუშა ფარულავასა და გირჩი მეტი თავისუფლების ერთ-ერთი წევრის საცხოვრებელ სახლთან მივიდნენ. სწორედ ამ ფორმით აშინებდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც რუსულ კანონ პროექტს ქვეყნის მთავარ გამზირზე უკვე სამ კვირაზე მეტი აპროტესტებენ. რატი ამაღლობელმა სოციალურში გამოაქვეყნა განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ მის საცხოვრებელ სახლთან ეგრეთ წოდებულმა ზონდერდაჯგუფებებმა პლაკატებიც გააკრეს, ემუქრებოდნენ მისი ოჯახის წევრებს. ნიკუშა ფარულავაც ამბობს, რომ გუშინ გვიამღამით დაახლოებით 3 საათისთვის მივიდა რამდენიმე პირი მის საცხოვრებელ სახლთან, დაემუქრნენ მის ოჯახის წევრებს, რომ იმ შემთხვევაში თუ ნიკა ფარულავა გამოვიდოდა ქუჩაში, ასეთ შემთხვევაში მას ფიზიკური ანგარის წორებით დაემუქრნენ. კიდევ ერთი პირი, ვიზეც არის საუბარი, ეს არის გირჩი მეტი თავისუფლების ერთ-ერთი წევრი, რომელიც აქტიური არის, ბუნებრივია, რომელიც იბრძვის ევროპული მომავლისთვის. სწორედ მის საცხოვრებელ სახლთანაც იმყოფებოდნენ ქართული ოცნების მიერ დაქირავებული პირები, რომელთა message box-იც არის ახლა ერთი და იმავე, ყველა ერთმანეთის მიყოლებით ემუქრება მოქალაქეებს, რომ არ გამოვიდნენ ქუჩაში ევროპული მომავლის მოთხოვნით.
გუშინ ღამის 2 საათზე უკვე მე და ჩემი მეუღლე დასაძინებლად ვიყავით შესულები, როცა დამოფონზე გავიგეთ ზარი. როკოს დედა ყავს სტუმრად რამდენიმე დღით, შესაბამისად ის იყო პირველი ადამიანი, ვინც ზარს უპასუხა და დაემუქნენ. პირველი პასუხი იქიდან ის იყო, რომ როკო ჩამოვიდეს დაბლა. ის არის ახალგაზრდების გამწვნელი და ახალგაზრდების ტვინის გამომრეცხავი და გვემუქრებოდნენ, რომ თუ დაბლა ჩავიდოდით, ამ შემთხვევაში ვიცემებოდით. ეს არის ოჯახის დაწიოკების ერთ-ერთი მეთოდი. მე თუმცა ჩვენ მე და როკო ჩემი მეუღლე ვიყავით წინა წელს, რომ თავდასხმა იყო ახალგაზრდულ ბანაკზე, ამის ორგანიზატორი შესაბამისად უკვე გამოცდილი გვაქვს რა არის ქართული ოცნების პროპაგანდა და ქართული ოცნების დაშინების მეთოდები. ბოლოდღეების განმავლობაში განხორციელებულ ძალადობრივ ფაქტებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს არც ერთი პირი არ ყავს დაკავებული, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მედიის წარმომადგენლებმა მოახდინეთ თითქმის ყველა იმ პირის იდენტიფიცირება, რომელიც თავდასხმის ორგანიზატორია ამ დროის განმავლობაში. რატომღაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ფორმალურადაც კი არიბარებს ამ ადამიანებს გამოკითხვებზე. მიუხედავად დაშინებისა, შანტაჟისა და ძალადობრივი ქმედებისა, მოქალაქეები მაინც გამოდიან ქუჩაში ევროპული მომავლის დასაცავად. ისინი არ უშინდებიან ხელის უფლების მიერ განხორციელებულ რეპრესიებს და ამბობენ, რომ ბრძოლა გაგრძელდება ბოლომდე, მანამ სანამ ხელისუფლება მათ მიერ ინიცირებულ რუსულ კანონ პროექტს უკან არ გაიწევს. მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქვეყანაში არსებული კრიზისის ფონზე საქართველოს მომავალ კვირას ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ეწვევა. ჯეიმს ობრაიენი თბილისში 14 მაისს ჩამოვა. ამერიკელი მაღალჩინოსანი ხელისუფლების პირველ პირებს შეხვდება და ასევე გამართება აუდიენცია სამოქალაქო საზოგადოებასთან და კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. ჯეიმს ობრაიენი ერთ-ერთი ის ამერიკელი მაღალჩინოსანია, რომელიც ოცნების რუსული კანონის გამო ხელისუფლებას ღია დაფრთხილებს და რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ კანონის მიღებას. შესაბამისად, ამ ყველაფრის გათვალისწინებით განსაკუთრებით დიდ მნიშვნელობას იძენს სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური პირის საქართველოში ვიზიტი. ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ იმ ადამიანებზე ძალადობითა და დაშინებით, რომლებიც ეწინააღმდეგებიან კრემლის მიერ შთაგონებულ საქართველოში ინიცირებულ კანონ პროექტს უცხოური გავლენის შესახებ და ვგმობთ ამას. ქვეყანა, რომელიც აპირებს ევროკავშირსა და ტრანსატლანტიკური ორგანიზაციებისგან სვას, ჩაატარებდა სრულ დამოუკიდებელ და დროულ გამოძიებას. ობრაიენი შეხვედრებს გამართავს მთავრობის წარმომადგენლებთან, სამოქალაქო საზოგადოებასა და კერძო სექტორთან, რათა გამოხატოს შეერთებული შტატების მტკიცე ერთგულება ქართველი ხალხისადმი და საქართველოს მისწრაფებისადმი მშვიდობიანი, აყვავებული და უსაფრთხო ევროატლანტიკური მომავლისკენ. ოცნების ქმედებები და რიტორიკა მიზნად ისახავს ქართველების იზოლაციას ამერიკასა და ევროპისგან. განცხადებას ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში თეთრი სახლის მრჩეველი ავრცელებს. ჯეიკ სალივანი ოცნების რუსულ კანონს პირველად ეხმაურება და წერს, რომ ხელისუფლება ამ კანონის მიღებით საკუთარი ხალხის ნებას და მისწრაფებებს ეწინააღმდეგება. ღრმად ვარ შეშფოთებული საქართველოში დემოკრატიული უკუსვით. ქართველი პარლამენტარები დგანან კრიტიკული არჩევანის წინაშე. დაუჭირონ მხარი ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ სწრაფვას, თუ მიიღონ კრემლის სტილის უცხოეთის აგენტის კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება დემოკრატიულ ღირებულებებს. ქართული ოცნების ბოლოდროინდელი რიტორიკა, წარმოდგენილი საკანონმდებლო ცვლილებები და ქმედებები ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის მისწრაფებას და შექმნილია ქართველების იზოლაციისთვის ამერიკის შეერთებული შტატებისგან და ევროპის ისგან. ჩვენ მდგავართ ქართველი ხალხის გვერდით. საქართველოს მოქალაქეებზე განხორციელებულ ძალადობას გმობს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. დიპლომატიური უწყება განცხადებაში წერს, რომ ელჩი რობინ დანიგანი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლებს შეხვდა, სადაც სხვა საკითხებთან ერთად ასევე განიხილეს სამოქალაქო საზოგადოების, ოპოზიციის აქტივისტებისა და ჟურნალისტების მიუღებელი დევნისა და მათზე ფიზიკური თავდასხმების შესახებ გახშირებული ცნობები. ელჩი დანიგანი შეხვდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, განიხილეს ჩვენი ურყევი მხარდაჭერა სამოქალაქო საზოგადოებისა და გამჭვირვალობა საქართველოს საქმიანობის მიმართ, საქართველოს დემოკრატიული განვითარებისა და ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მხარდასაჭერად. მათ ასევე განიხილეს სამოქალაქო საზოგადოების, ოპოზიციის აქტივისტებისა და ჟურნალისტების მიუღებელი დევნისა და მათზე ფიზიკური თავდასხმების შესახებ გახშირებული ცნობები. ჩვენ მოუწოდებთ სრულად, დამოუკიდებლად და დროულად იქნას გამოძიებული ძალადობის შესახებ არსებული ინფორმაცია, განურჩევლად მსხვერპლისა.
საქართველოს ხელისუფლების საგარეო ვექტორზე კითხვები აქვს ოფიციალურ ბერლინსაც. გერმანიის ელჩი მუმენთან ინტერვიუში პირდაპირ ამბობს, რომ ოცნების ხელისუფლების ქმედებები ევროკავშირის წევრობისთვის საჭირო მოთხოვნებს არ აკმაყოფილებს და თუ რუსული კანონი იქნება მიღებული, სერიოზული პრობლემების წინაშე დადგება საქართველო. Georgia as a candidate. ახლა კითხვები გაჩნდა იმაზე, თუ რას ურს საქართველოს მთავრობას, რადგან მათი ქმედებები არ ეპასუხება იმ მოთხოვნებს, რაც ევროკავშირში წევრობისთვისაა საჭირო. წევრობა გულისხმობს გადმოინერგოს ევროპული სამართლებრივი ნორმებისა და სტანდარტების მთელი წყება. თუ კი იმ კანონის მიღება მოხდება, რაც ამ ნორმებს ეწინააღმდეგება, მაშინ ჩვენ უკვე პრობლემას ვაწყდებით. ეს წევრობას ართულებს. ჩვენ კი ამ გზას რეალურად ვადგავართ და აქტიურად ველაპარაკებით ქართულ მთავრობას. ჩვენ აქ ვართ რათა მთავრობას დავეხმაროთ ამ მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაში, მაგრამ ეს საქართველოსაც უნდა სურდეს. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ ამდრომდე ვერანაირ პროგრესს ვერ ვხედავთ 9 პუნქტთან დაკავშირებით. ახლა მაისია და პროგრესი თითქმის შეუმჩნეველია. საქართველო ერთ-ერთია 10 კანდიდატ ქვეყანას შორის, 9 დანარჩენი ქვეყანა კი უფრო მეტ ზალის ხმევას იჩენს წევრობისთვის. არ მინდა იმედი დავკარგო, მაგრამ თუ კი ფხიზლად შევაფასებთ, ამ 9 პუნქტზე პროგრესი ძალიან მცირეა. პრესის საერთაშორისო ინსტიტუტი და კიდევ 17 საერთაშორისო უფლებადამცველი და პრესის ორგანიზაცია პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს ერთობლივი წერილით მიმართავენ და რუსული კანონის გაწვევისა და საქართველოს სიტყვის თავისუფლების დაცვისკენ მოუწოდებენ. ორგანიზაციები აღნიშნავენ, რომ კანონი ხელისუფლებას დამოუკიდებელი ხმების დისკრედიტაციისა და შეზღუდვებისთვის მძლავრ ინსტრუმენტს აძლევს და საფრთხეს უქმნის პრესისა და გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენ ხელმომწერი საერთაშორისო პრესის თავისუფლების, ჟურნალისტებისა და ადამიანის უფლებების დამცველი ორგანიზაციები მოგმართავთ, რათა გამოვხატოთ ჩვენი ღრმა შეშფოთება უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, კანონპროექტის ხელახალი შემოღების და ჟურნალისტების და რეპორტიორების მიმართ ძალადობის უეცარი ზრდის და სხვა შეზღუდვების შესახებ. ვიმეორებთ მოწოდებას კანონპროექტის დაუყოვნებლივ გაუქმების შესახებ, რომელიც საფრთხეს უქმნის მრავალი დამოუკიდებელი მედიის სიცოცხლის უნარიანობას. მოუწოდებთ ხელისუფლებას უზრუნველყოს ყველა ჟურნალისტის უსაფრთხოება მას შემდეგ, რაც სულ მცირე 20 მედია მუშაკის მიმართ დემონსტრაციების გაშუქებისას ფიზიკური სიტყვიერი შეურაცხყოფა განხორციელდა. მოგიწოდებთ უზრუნველყოთ ინციდენტების სრული გამოძიება და დამნაშავეები პასუხისგებაში მისცეთ. ოპოზიციისა და სამოქალაქო საზოგადოებაზე თავდასხმის ფაქტებში ამერიკის შეერთებული შტატების ჰელსინკის კომისია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურების კვალს ხედავს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ეს ძალადობრივი ფაქტები საყოველთაო დაგმობას მოითხოვს. დღეს და ხვალ პარლამენტში მედია არ დაიშვება. საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ 11 და 12 მაისს პარლამენტში უსაფრთხოების ყვითელი დონე ამოქმედდება, რაც ვიზიტორების შენობაში შესვლას ხუტავს. შენობაში დაიშვებიან მხოლოდ საქართველოს პარლამენტის წევრები და აპარატის თანამშრომლები. ამ შეზღუდვის მიზანი საქართველოს პარლამენტის სასახლეში სამუშაო და უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფა, აცხადებს პარლამენტი. ბათუმში ევროპის მოედანზე საპროტესტო აქცია 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. აქციის მონაწილეებმა სიტყვით გამოსვლის შემდეგ ევროპული მარში ქალაქის ქუჩებში მოაწყვეს და მოიარეს ზღვისპირა ქალაქის თითქმის ყველა ცენტრალური ქუჩა. ახალგაზრდებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს რუსული კანონი და ბოლო დროს ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრეს. მიუხედავად ამ დაშინებებისა, რომ ეგონათ რომ დაგვაშინებდნენ, ბათუმში მაინც ამდენი ხალხი გამოვიდა და ეს პასუხია იმ დარეკვებზე, რომლებსაც ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი აწარმოებს. ქართველ ხალხს არავისი არ ეშინია და ამ ახალგაზრდებს არავისი არ ეშინია. ჩვენ სახელოვნად გავიმარჯვებთ. არ შეიძლება ვინმე შერჩეს ის პინძური კამპანია, რაც ახალგაზრდების წინააღმდეგ ააგონეს. ჩვენ ბერბიჭაშვილები არ ვართ. ჩვენ სამშობლოს ხარეს დგავართ. ბერბიჭაშვილები ხართ თქვენ, ვინ სამშობლოს წინააღმდეგ დგახართ და ვინც ურეკავთ არასრულწლოვან ბავშვებს დილის 5 საათზე. ხელისუფლებაში აპირებს დაგვაშინოს, მაგრამ ჩვენ არ გვეშინია და არ შეგვეშინება. ჩვენ გავაგზავნებთ ძოლას ბოლომდე. შეხვდებით რუსულ ხელისუფლებას. ხელისუფლებას კიდევ ერთხელ გავაგონებთ ჩვენ საქმეს, რომ მათ არ მივცემთ უფლებას, ვერც დაშინებით, ვერც დარბევებით, ჩვენ ვერ შეგვაშინებენ და ვერ მოახერხებენ, რომ საქართველოს საგარეო კურსი შეცვალონ და ქვეყანა დააბრუნონ რუსეთში.
Რუსული კანონის წინააღმდეგ ხელოვანების პროტესტი გრძელდება. ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრის მსახიობებმა სცენაზე ბანერი გაშალეს. არ გვეშინია, მსახიობებმა ეს გზავნილი მაყურებლამდე სპექტაკლის მე გადმოცურავ ზღვის დასრულების შემდეგ მიიტანეს. კონსერვატორიის სტუდენტების კურსდამთავრებულებისა და პროფესორ მასწავლებლების ერთობლივი მანიფესტი. ხელმომწერები წერენ, რომ მანიფესტის შექმნა საქართველოში არსებული პოლიტიკურ-სოციალური მდგომარეობითაა განპირობებული და პარლამენტის მიერ წარმოდგენილი კანონი აფერხებს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს, რაც აშკარად დასტურდება საქართველოს სტრატეგიული პარტნიორების მიერ გაკეთებული განცხადებებით. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.